მისთერი ბოქსი თუ ერთი ბუსკვერცხი? მისთერი ბოქსი. მისთერი ბოქსი თუ სამი ბუსკვერცხი, პატარა ბუსკვერცხი? მისთერი ბოქსი. კიდე მისთერი ბოქსი უნდა. შვიდი მისთერი ბოქსი, შვიდი კი არა. შვიდი პატარა ბუსკვერცხი თუ მისთერი ბოქსი? რა ნახ შეიძლება? არა, არა, არანაირად არ შეიძლება შეხება აქანავე რო გავიდე ხარ შენ გიჯადებს. კაი, მისთერი ბოქსი. მისთერი ბოქსი. 10 პატარა ბუსკვერცხი თუ მისთერი ბოქსი? მისთერი ბოქსი. მისთერი ბოქსი, მეგობრები ეუბნებიან მისთერი ბოქსი, არა ბუსკვერცხი, არა მისთერი ბოქსი, კაი. 15 პატარა ბუსკვერცხი თუ მისთერი ბოქსი. საბოლოო შეთავაზება. მაგრამ შეიძლება რომ მისთერი ბოქსში რაღაცა იდოს. მე არ ვიცი რა დევს. აბა რას ფიქრობ? მისთერი ბოქსი. მისთერი ბოქსი გინდა. კაი, აიღე მისთერი ბოქსი და გახსენე შიგნით რა დევს. კაი, არა, უშუალოდ არაფერი არ დევს, მაგრამ აჰა შენ ბუსკვერცხი. მადლობა. ჩემთან, მოდი, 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 მოდი. ესე იგი, ერთი ბუსკვერცხი თუ მისტერი ბოქსი? მაგრამ მე არ ვიცი ყუთში რა დევს. მისტერი ბოქსი. მისტერი ბოქსი გინდა? დარწმუნებული ხარ? შეიძლება ქაღალდები იყოს ჩაყრილი. კი, დარწმუნებული ვარ. კაი, ორი პატარა ბუსკვერცხი თუ მისტერი ბოქსი? მისტერი ბოქსი. შეხედე როგორი თამამიად დარწმუნებულია, რატო გინდა მისტერი ბოქსი? არ ვიცი. დარწმუნებული ხარ შენ კაი რაღაც დევს? მე გეუბნები რომ არ დევს. აი იქ შეიძლება იდოს, შეიძლება არ იდოს, აი არ ვიცი. მისტერი ბოქსი მიჩვენე მაინც. ექვსი პატარა ბუსკვერცხი თუ მისტერი ბოქსი? მისტერი ბოქსი. ცხრა პატარა ბუსკვერცხი თუ მისტერი ბოქსი? მისტერი ბოქსი. თამამია. კაი. 15 პატარა ბუსკვერცხი თუ მისტერი ბოქსი? მისტერი ბოქსი. 18 პატარა ბუსკვერცხი თუ მისტერი ბოქსი? მისტერი ბოქსი. აიღე, აღარ მინდა რა, დამანებე თავი. გახსენი, სად მიდიხარ? გვანახე შიგნით რა დევს. აი ესე. ბუსკვერცხები არის შიგნით ოხრად. გოგვების არის, მაგრამ ბიჭებისას მივცემ ამდენივეს. რაც შიგნით დევს. 20 პატარა ბუსკვერცხი ჯობდა თუ აი ამდენი დიდი ბუსკვერცხი? კაი, თუ ბიჭს მოვცემთ ეს. გოგვების რაც უნდა მოგცემ ბიჭებისას. იე.